საჯარო სამსახურის შესახებ კანონში შესული ცვლილებების შესაბამისად 2017 წლის 1 იანვრიდან ასაკი აღარ იქნება იმის საფუძველი, რომ დასაქმებული სამსახურიდან გათავისუფლდეს. აღნიშნული ინიციატივა პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტს ეკუთვნის. ქრონიკა დაინტერესდა, რას ფიქრობენ ადგილობრივების საკითხთან დაკავშირებით და როგორი პოზიცია აქვთ იურისტებს და პროფკავშირს. თამაზა ქრონიკის ჟურნალისტი ნინო ბერიძე მუშაობდა. Ახალი ინიციატივის მიხედვით საპენსიო ასაკის გამო ადამიანის სამსახურიდან გათავისუფლება ასაკობრივ დისკრიმინაციად ჩაითვლება. კანონ პროექტზე საქართველოს პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტი მუშაობს, რის მიხედვითაც დამსაქმებელი ასაკოვანი ადამიანის სამსახურიდან გაშვებას მისი ასაკის გამო ვეღარ შეძლებს. თემასთან დაკავშირებით ჩვენ მოსახლეობა გამოვკითხეთ. რუსთაველები ამბობენ, რომ 65 წელს ზევით მყოფ ადამიანს ხშირ შემთხვევაში სამსახურიდან უშვებენ, თუმცა მათი უმეტესობა საკუთარ უფლებამოვალეობას სრულფასოვნად ასრულებენ. 65 წელს ჯერ კიდევ ადამიანი ჯანღონით სამსახურზე, მაგალითად 10 წელიწადში მიწევს. პენსიაზე გასვლა და რა არის. მე ჩემთვის ბიჭოთა. ასე რომ არანაირად არ შეიძლება. არ უნდა განთავისუფლო მე, რომ შემიძლია, მე პენსიონერი ვარ, მაგრამ მუშაობ. შემიძლია, ძალა მაქვს. ხო შეიძლება რა ასე იყოს, რომ იმუშაოს ხალხმა. არის ზოგიერთი, რომელსაც ახს ძალა და შეწევს შვილიდან ოჯახში და ჩვენსაც ვირჩენს თავს, მაგრამ თუ ასე და თუ ანთავისუფლებენ, მაშინ იმდენი ფული მისცენ დაუმატონ დედა და ხახი იმდენი შეიძლება. ზუსტად მასზე გამოთავისუფლეს. შემიძლია ჯერ მუშაობა, მაგრამ რა ვქნა. პენსია ისიც დღეს თქვენ რამდენია და მაგით შეიძლება თავის გადარჩენა. თუ კი შეუძლია მუშაობა და არის მაგის შეშულება, რა თქმა უნდა იმუშაოს აუცილებლად. ინიციატივას ესალმება ტრანსპორტის პროფკავშირების თავმჯდომარე ლავრენტი ალანია. მისი თქმით, ასაკის მიხედვით ადამიანის დისკრიმინაცია გამორიცხული უნდა იყოს შრომით ურთიერთობებში. ალანია აცხადებს, რომ ამ ტიპის დისკრიმინაციის შემთხვევები დღესაც გრძელდება როგორც საჯარო, ისე კერძო სექტორში, თუმცა ამის შესახებ გაცხადებულად არავის საუბრობს და არც გათავისუფლების ბრძანებაში არავინ წერს. მისივე თქმით, გათავისუფლების მიზეზი შეიძლება იყოს მხოლოდ არასაკმარისი კვალიფიკაცია. ადამიანებს არ გაუშვებენ ასაკიდან გამომდინარე ფაქტორად დამსაქმებელი ყოველთვის ცდილობს, რომ რაღაც მიზეზი უნახო და ეს მიზეზი არ იყოს გათავისუფლების. თუ ადამიანი ჯამთელი და შეუძლია, რომ ეს თუ საქმიანობა აწარმოოს, მაშინ უნდა ქონდეს უფლება მუშაობის. თემასთან დაკავშირებით მსგავსი მოსაზრება აქვთ იურისტებსაც. კობაკობიაშვილი აცხადებს, რომ ინიციატივის კანონპროექტთა ჩამოყალიბება დასაქმებულების უფლებებს დაიცავს. თუ დაწერს ამ მიზეს, რომ ასაკის გამო გათავისუფლდა, ეს იქნება კანონსაწინააღმდეგო, როცა კანონი შევა ძალაში და როცა მიმართავს დასაქმებული სასამართლოს, ის აუცილებლად გაიმარჩვებს და აღიდგენს თავს სამსახურში. კანონპროექტი ძალაში 2017 წლის 1 იანვრიდან შევა. საპენსიო ასაკის გამო ადამიანის გათავისუფლებასთან ერთად ძალაში ასევე დეკრეტული შებულებების განხანგრძლივება და ანაზღაურების გაზრდა 600 ლარიდან 1000 ლარამდე იგეგმება. გარდა ამისა, დეკრეტული შებულებებით ისარგებლებენ საჯარო სამსახურის არამარტო შტატიანი, არამედ უშტატო თანამშრომლებიც.